ხელმოგესალმებით თქვენ ქრონიკას 9 საათზე უყურებთ. ქართული ოცნება ქვეყნის მასშტაბით 73 პარტიულ კონფერენციას გამართავს. პირველი კონფერენცია დღეს ბათუმში ჩატარდება. მართული პარტიის თავმჯდომარე ირაკლი გობახიძე, გენერალური მდივანი კახა კალაძე, აღმასრულებელი მდივანი მამუკა მდინარაძე, რეგიონული მდივანი დიმიტრი სამხარაძე, დააჭერის ორგანიზაციის თავმჯდომარე თორნიკე რიჟვაძე, პარტიის ბათუმის ორგანიზაციის წევრებს შეხვდებიან. კონფერენციის მონაწილეები აირჩევენ საქალაქო ორგანიზაციის თავმჯდომარეს და ბიუროს წევრებს. 29 და 30 მარტს პარტიული კონფერენციები გამართება ხულოში, შუახევში, ქედაში, ხელვაჩაურსა და ქობულეთში. ქართული ოცნების თავმჯდომარე ირაკლი გობახიძე საქართველოში ევროკავშირის ელჩს პაველ ჰერჩინსკის შეხვდა. ინფორმაციას პარტია ქართული ოცნება აფცერებს. მათივე ცნობით, მართული პარტიის ცენტრალურ ოფისში გამართულ შეხვედრაზე საუბარი შეეხო საქართველოში არსებულ პოლიტიკურ ვითარებას და ევროკომისიის 12 რეკომენდაციის შესრულების პროცესს. Მართველი გუნდი ოპონენტებს ურჩევს დესტრუქციულ და რევოლუციურ ფანატიზმს თავი დაანებონ და ევროპული რეკომენდაციების შესრულების პროცესში ჩაერთონ. დეპუტატებმა დეოლიგარგიზაციის კანონპროექტზე საკომიტეტო განხილვებისას უნდა იმსჯელონ. მსჯელობის საგანი იქნება ევროკომისიის რეკომენდაციები. დაკონკრეტდება თუ რა იგულისხმება პოლიტიკურ გავლენაში ამა თუ იმ პირის ოლიგარქად აღიარებისას და როგორი იქნება შესაძლებლობა რისკის კიდევ ერთხელ დაზღვევა ადამიანის უფლებების დაცვის მიზნით. გარდა ამისა, პარლამენტი ეუთო უდირის დასკვნასაც ელოდება საერთო სასამართლოების შესახებ კანონპროექტთან დაკავშირებით. Opoziției se dedină celeva perioadă, რომ am recomandații bine șesrule, biscuit, hit, vii, hot, act, urat, șartule, bine, da, dar le-am nișul manit, este icne, ma cartul este în biscuit, ramne, at gai toale, zine, psis, pala, mașe, nici nu asta recomandație, s-o veneți, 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 s-o შემოვიდა სტრასბურგიდან და სასამართლო რეფორმასთან დაკავშირებითაც მუშაობა მოგვიწევს და დაანებონ ამ ფანტაზიებს თავი ამ დესტრუქციულ საქმიანობას რევოლუციური სტრატეგიის გეგმის განვითარებას და ჯობია ჩაერთოს იმ საქმეში რაც ჭირდება ჩვენ ქვეყანას. Ტყუილია, რომ ექიმებსა და კონსილიუმზე ვამბობ უარს. ჩვენ უკვე სამი კვირა ველოდებით ევროკავშირის კონსილიუმს, რომლის წევრებსაც საქართველოს მთავრობა ჩემთან არ უშვებს. ამის შესახებ აღნიშნულია მიხეილ სააკაშვილის ფეისბუქით გავრცელებულ პოსტში. სააკაშვილის განმარტებით კლინიკის ენდოკრინოლოგთან ჩვეულებრივი თანამშრომლობა აქვს და მას პაციენტთან პრეტენზიები არ აქვს. საპირისპიროს აცხადებენ სააკაშვილის მკურნალი ექიმები, ვიმა მედის ენდოკრინოლოგი მას სიცრუეში ადანაშაულებს. Კიდევ კარგი რომ მაქვს მე ის არგუმენტი რომ ეს ბოლო ვიზირე როდესაც შეწყდა ჩემს გარდა იქ იყვნენ სხვა დანარჩენი როგორც მე პერსონალი ასევე დაცვის თანამშრომელი ანუ სულ 4 ვიყავით ისინი ახლა კონკრეტულად რა თქმა უნდა არ დავასახელებ მათი დეპარტამენტის გარეშე მაგრამ საქმის კურსში არიან ვინაიდან ისმენენ რომ მან უარი განაცხადა რაც მე წერილობით დავადასტურე როგორც ჩემი რეკომენდაცია დანიშნულების შეცვლებაზე ასევე სხვა საქართველოში მყოფი კორიფე ენდოკრინოლოგ პროფესორების თანამონაწილეობაზე აღნიშნულ საკითხში არ დამასახელებ კიდევ ვიმეორებ მათ სახელსა და გვარებს როგორც კონსილიუმის სახით მონაწილეობა მიეღოთ აღნიშნულ საკითხში კატეგორიული უარი განაცხადა კიდევ უფრო მეტ კითხვით გაღიზიან და ეს წერილობით დადასტურებული აღწერილი მაქვს ყველაფერში და მხოლოდ მე არ ვიყავი ვინც ამ პროცესს დაეწყო და მისი გაღიზიანების ფაქტს ასე რომ ვერ დავეთანხმები ნამდვილად დავალუნებურად ეს არის დოკუმენტი და კიდევ კარგი რომ იქ არის კამერები რომელიც ამ ყველაფერს აღწერს მე მასთან კომუნიკაცია არ მქონია და გულწრფელად ვიქრათ უკვე აღარანაირი სურვილი არ აქვს ჭამის დროა საკუთარი თავის მოვლის დროა ვიცე-პრემიერი თეაწულუკიანი მიხეილ სააკაშვილს მიმართავს. მისი განცხადებით სააკაშვილის უფლებები დაცულია და ამ უფლებების დაცვას მან თავადაც უნდა შეუწყოს ხელი. ქართულ ოცნებაში ამბობენ რომ ერთადერთი ფაქტორი რომელიც სააკაშვილის ჯანმრთელობას აზიანებს მისივე უმოქმედობაა. რაც შეეხება სამედიცინო მომსახურებას, კიდევ ერთხელ ვამბობ, როგორც ამ მთავრობის წევრი, როგორც ყოფილი იუსტიციის მინისტრი, როგორც სტრასბურგის სასამართლოს ყოფილი თანამშრომელი, რომ დღეს საქართველოს პენიტენციურ სისტემაში და ასევე იმ
სამოქალაქო სამედიცინო სექტორში, სადაც პატიმრები არიან ხოლმე მივლენილნი, ადამიანის უფლებები ზედმიწევნით არის დაცული და ამ უფლებების დაცვას პატიმარმაც უნდა შეუწყოს ხელი. Ასე რომ კვების დროა, ჭამის დროა, საკუთარი თავის მოვლის დროა, ბატონო მიხეილ, და ჩვენ თქვენ მხოლოდ სასჯელის კანონიერ პირობებში აღსრულების გაგრძელებას გისურვებთ და ჯანმრთელად ციხის დატოვებას, როდესაც ამის დრო მოვა. Ერთადერთი ფაქტორი, რომელიც აზიანებს სააკაშვილის ჯანმრთელობას, ეს არის მისივე ქმედება. Უბრალოდ მისი უმოქმედობა ამ შემთხვევაში, როდესაც ის უარს აცხადებს, რომ იმ რეკომენდაციებს დამორჩილდეს და მიყვეს იმ რეკომენდაციებს, რომელსაც მას აძლევენ ექიმები. Ფაქტია, რომ ადამიანი უბრალოდ არ ემორჩილება რეკომენდაციებს, არ იღებს საკვებს და შესაბამისად ცდილდება მისი წონა. Მიხეილ სააკაშვილი და მისი ადვოკატები სტრასბურგის სასამართლოში საჩივრის გაგზავნისგან თავს იკავებენ. პატიმრის დედისა და ადვოკატების განცხადებები ამ საკითხზე ისევ ურთიერთგამომრიცხავია. გიული ალასანი ამბობს, რომ სარჩელი მზადაა, რასაც ადვოკატი არ ადასტურებს. შოთა თუთბერიძე ამ ფაქტს იმით ხსნის, რომ სტრასბურგის სასამართლოს მკაცრი კრიტერიუმები აქვს და მას მხოლოდ მაშინ მიმართავენ, როცა საჩივარი მაღალი სტანდარტის იქნება. მართალ გუნჩი ამბობენ, რომ სააკაშვილის უფლებები იმდენად დაცულია, მიმართვის შემთხვევაში სტრასბურგის სასამართლოსთვის მსჯელობის საგანიც კი გაუგებარი იქნება. Ვერ ახერხებენ ამასო გადააგზავნოს სტრასბურგში, იმიტომ რომ მასალა ხო ჭირდებათ იმისთვის, რომ შემდეგ გაამართლონ და ფაქტია, რომ დღემდე მსგავსი რამე ვერ მოახერხეს. ხო ხედავ, როგორი მანიპულაციები ცდილობენ სხვადასხვა, ასე ვთქვათ, არხებით, რომ როგორმე მოახერხონ მისი რეაბილიტება და ზეწოლა ქართულ მთავრობაზე. მითეული ქართველის ღირსებაზე გადის ეს პროცესი. ეს არის ღირსების საკითხი, ქართული სახელმწიფოს ღირსების საკითხია და თითოეული მოქალაქის ღირსების საკითხია, რომ მსგავსი მეთოდები არ მოხდეს ქართულ სახელმწიფოს დამცირება, შეურაცხყოფა. Კიდევ ერთხელ გავმარტავ, რა არის სტრასბურგის სასამართლოს იურისდიქცია ამ შემთხვევაში. Მან უნდა შეაფასოს, რომ ადამიანის მიმართ ხო არ დაირღვა სამართლიანი სასამართლოს პრინციპი, ან პატიმრობაში მისი უფლებები ხო არ ირღვეოდა და ასე შემდეგ. Აქ უბრალოდ განსახილველიც კი არაფერი არ არის ჩემის აზრით. Თუ ოდნავ მსოფლიოში სამართალი კიდე არსებობს, შეიძლება ვითქვათ, რომ სტრასბურგის სასამართლომ შეიძლება არც კი მიიღოს სარჩელი განსახილველად. Სულხან მოლაშვილის ოჯახი მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ ნორვეგიის საელჩოსთან დღეს აქცია გაიმართება. Როგორც სულხან მოლაშვილის ძმა ამბობს, აქციაზე მიხეილ სააკაშვილისთვის დემოკრატიასა და ადამიანის უფლებებში პრიზის გადაცემას გააპროტესტებენ. 10,000-ობით ადამიანი, ვინც დაჩაგრა მიხეილ სააკაშვილის რეჟიმმა, სულში ჩააფუთხა და ეხლა ნორვეგიის მთავრობა აჯილდოვს მიხეილ სააკაშვილს, რომ ადამიანის უფლებებს იცავდა საქართველოში. Აი, ეს არის ცინიზმი, ეს არის ქართველი ხალხის შეურაცხყოფა, ყველაფერს დავიდავანებოთ. Აი, ამის გაპროტესტებას ვაპირებთ ნორვეგიის საელჩოსთან. 11 საათზე ლეონიძის 2 ნომერს. საქართველოს პრეზიდენტი პარლამენტის წლიური ანგარიშით 31 მარტს წარდგება. პრეზიდენტთან უკვე შეთანხმებულია თარიღი და იმის გათვალისწინებით, რომ მიმდინარე კვირა არა სასესიო, შალვა პაპუაშვილის ზურაბიშვილს რიგგარეშეს ხდომის 31 მარტს მოწვევის მიზნით მიმართავს. რეგლამენტის მიხედვით პრეზიდენტის მოხსენების შემდეგ გათვალისწინებულია საპარლამენტო ფრაქციებისა და პოლიტიკური ჯგუფების გამოსვლა, რის შემდეგაც ტრიბუნას შემაჯამებელი სიტყვისთვის კვლავ სალომე ზურაბიშვილი დაიკავებს. Არის გარკვეული საკითხები ბოლო პერიოდში გაკეთებული განცხადებები, რომელიც ჩვენთვის მიუღებელი იყო. ზოგიერთ შემთხვევაში ოპოზიციისთვისაც მიუღებელი იყო, მაგრამ ეს ანგარიში, რომელიც რიგგარეშე სესიაზე იქნება მოსმენილი, კარგია იმითაც, რომ ყველას მიეცემა საშუალება თავის შეფასებები გააკეთოს, ყველა პოლიტიკური ჯგუფი გამოვა. მისი შეხედულებებიც, სახელისუფლო გუნდის ოპოზიციის შეხედულებებიც კიდევ ერთხელ ხელმისაწვდომი იქნება ჩვენი საზოგადოებისათვის, ფართო წრისათვის. Უკრაინაში რუსეთის აგრესია გრძელდება. ფრონტის ხაზის ყველაზე ცხელ წერტილად ისევ დონეცკის ოლქი რჩება. ომის კვლევის ინსტიტუტის მონაცემებით საოკუპაციო ძალები ბახმუტის მიმართულებით წინ მიიწევენ. ისინი ქალაქის ცენტრს თითქმის მიუახლოვდნენ. ცელდება ცნობები, რომ დაჯგუფება ვაგნერის მეთაური ქალაქის მეხუთე სკოლის შენობაშია გამაგრებული, რომელიც ქალაქის საბჭოს შენობიდან 5 კილომეტრის მანძილზე მდებარეობს. აქტიური საბრძოლო მოქმედებები მიმდინარეობს ავდეევკის მიმართულებითაც.
Განვიხილეთ ფრონტის პირა რაიონებში ზოგადი სიტუაცია ფრონტის მთელ ხაზზე. ხერსონიდან ხარკოვამდე ჩვენი საზღვრების გამაგრება და დაცვა. ყველა მეთაურს ესმის, რომ მტერმა პასუხი უნდა აგოს ჩვენს ქალაქებსა და სოფლებზე, ჩვენს ხალხზე თითეული დარტყმისთვის, სლავიანსკისთვის, კონსტანტინოვკისა და დრუშკოვკისთვის, ავდეევკისა და ტორეცკისთვის, უკრაინელების მთელი ტკივილისთვის, არამხოლოდ ფართომასშტაბიანი ომის მიმდინარეობისას, არამედ 2014 წლიდან მოყოლებული. დნიპრო უკვე 9 წელზე მეტია ჩვენი ციხესიმაგრეა. მთელი ეს პერიოდი მხარს უჭერს ფრონტსა და მებრძოლებს. რა თქმა უნდა, ამ დარტყმისთვის რუსეთი პასუხს აგებს. სწორედ ამიტომ ჩვენ მაქსიმალურად ვითანამშრომლებთ საერთაშორისო მართლმსაჯულებასთან. ვახდენთ მსოფლიოს მობილიზებას რუსეთის აგრესიაზე სპეციალური ტრიბუნალის შექმნისთვის. ეს ყველაფერი იქნება განაჩენი ტერორისტებისთვის. Ucrainis prezidenti Zaporojishi Chavida Volodymyr Zelenskim rusuli raketebit dabombili sacxovrebeli kvartlebi daatvaliera, sadats korpusebis umetesoba sacxovreblat uvargisia. Prezidenti adgilobrivi martvelobis tsarmomadgenebs da musakhleobasats gaesaobra. Ukrainis prezidentan ertad Zaporojshes ezvia saertoshevisho atomuri saagentos khamsqvaneli Rafael Grossi. Germaniis mier dapirebuli 18 Leopard 2 uge Ukrainashia tsnoba ofitsialurat daadastura Germaniis kanclerma Olaf Scholzma. Misive ganchadebit 18 sabzolo tankis garda Berlinma Ukrainas 40 germanuli kveita sabzolo mankana da 2 javshan mankanats gauksavna. Israelში სასამართლო სისტემის რეფორმა გადაიდო. Ამის შესახებ მოსახლეობისადმი საგანგებო მიმართვისას ისრაელის პრემიერ-მინისტრმა განაცხადა. ბენიამინ ნეთანიაჰუს თქმით, რეფორმის მეორე და მესამე მოსმენა მაისში მომდენო საპარლამენტო სესიაზე გაიმართება. მთავრობის მიერ ინიცირებული სადავო სასამართლო რეფორმის გამო ისრაელში რამდენიმე კვირის განმავლობაში საპროტესტო გამოსვლები იმართება, თუმცა ბოლო კვირაში განსაკუთრებით მასშტაბური ხასიათი მიიღო. პროტესტს შეუერთდნენ 27 ქალაქი მერი, რომლებმაც შიმშილობა გამოაცხადეს. ქვეყანაში განხეთქილების თავიდან აცილების სურვილიდან გამომდინარე გადავწყვეტ მეორე და მესამე მოსმენის გადადება, რათა მივაღწიოთ ფართო კონსენსუსს. პროტესტის საფრთხეს უქმნის ეროვნულ ერთიანობას. მთავრობა არასდროს მიიღებს სამოქალაქო ომს და ახლა ისრაელი დგას კრიზისის წინაშე, რომელიც არის ნამდვილი საფრთხე ეროვნული ერთიანობისთვის. ქვეყნის წინაშე პასუხისმგებლობის გამო გადავწყვეტ გადავდო კენჭისხრა, რათა დრო დავუთმო დისკუსიებს. Ungretis parlament pa Finetis NATO-ში გაწევრიანების განაცხადის რატიფიცირება მოახდინა. Ალიანსში ფინეთის წევრობას 182-მა კანონმდებელმა დაუჭირა მხარი, წინააღმდეგი კი 6 იყო. ამგვარად ფინეთის ნატოში გაწევრიანების პროცესის დასასრულებლად მხოლოდ თურქეთის პარლამენტის მხარდაჭერაა საჭირო. ცნობისთვის, თურქეთი ახლა ნატოს 30 წევრიდან ერთადერთია, რომელსაც ფინეთის ალიანსში გაწევრიანება რატიფიცირებული არ აქვს. Სროლას ტენესის შტატის ქალაქ ნეშვილის ერთ-ერთ სკოლაში სამი ბავშვი და სამი ზრდასრული ესხვერბლა დაღუპულია. თავდასხმაში ეჭმიდანილიც პოლიციამ თავდასხმელი შემთხვევის ადგილზევე განეიტრალა. გაირკვა, რომ ის 28 წლის ქალია, რომელიც სავარაუდოდ ამავე სკოლის ყოფილი მოსწავლეა. Შოთა რუსთაველის სახელობის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის 100 წლის იუბილე შოთა რუსთაველის სახელობის ეროვნული თეატრის დიდ სცენაზე აღინიშნა, სადაც პერფორმანსი ქართული თეატრის ამბავი მოეწყო. რუსთაველის ეროვნული თეატრის დიდ სცენაზე ნიკოლოს საბაშვილის რეჟისორობით და ნიკოლოს წულუკიძის შესრულებით, ასევე ანსამბლ სუხიშვილებთან ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ოპერისა და ბალეტის თეატრის ორკესტრსა და მაესტრო ნიკა ნიკოშვილთან ერთად გასაცხდა ქართული თეატრის აქამდე უცნობი იდუმალი ამბები და მოგონებები, რომლებიც დროსა და სივრცეში გვამოგზაურებს და ხშირად ფარდის მიღმა რჩება. საღამოს კულტურის მინისტრი თეა წულუკიანი დაესწრო. Ნახეთ ნიკა წულუკიძის, ნიკა საბაშვილის, ნიკა ნიკვაშვილის ნიჭის შედეგი, როდესაც ისინი მუსიკალური გაფორმებით, შესანიშნავი რეჟისურით და ნიკა წულუკიძის შესანიშნავი პერფორმანსით გვიამბობდნენ ქართული თეატრის ძალიან დიდ ისტორიას, სახუმარო ამბებს, დიდ ტრაგედიებს, რეპრესიებს. Ამ პროექტით ჩვენ ასევე
pativi miwaget, ჩვენს თეატრისა და კინოს უნივერსიტეტს, რომელსაც წელს 100 წელი უსრულდება. Sim Subuke ვიგრძენი, როცა ხედავ, რომ აი ამდენი მაყურებელი, ასეულობით მაყურებელი, რაღაცა ისეთ სიყვარულს გამოხატავს. Მადლობა თითოეულ ამ გუნდის წევს, რომელმაც ყველაფერი გააკეთა, დღე-დაღამე გაათენა, რომ ეს ძალიან რთული, ტექნიკურად მართლა ძალიან რთული პროექტი გამოსულიყო. Ქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ბევრი ამბობდა, რომ გამეორეთ საღამო, დაუმშვიდდით, ესე იგი მოწნება დაიმსახურა, ჩვენ ვეცადეთ, რომ ეს დღევანდელი საღამო ყოფილიყო გულწრფელი, ყოფილიყო სევდიანიც, ვეცადეთ, რომ მაყურებელი, რომელიც მოვიდოდა, თან დაესვენა და რა გამოვიდა, ალბათ ამას მაყურებელი შეაჯამებს. Am dreptul să-i spun o informație, cronica, halia, am băbit, pierdea pierdea și zustat, ați ațe de aprobare.